ეგე თან ბავარ გამიკავ. ურჯულოს მარხავს ქრისტიანის საფლავზე. სიკვდილის მემურ, ყველა ერთნი ვართ. საით ერთნი ვართ. ანდრეზ არ ყოფილად არც იქნების. გელიკა. გაშა. გასაპი. უძულოს მახალა. ჩვენ წინაპრების საფლავზე. ეგეთან ბახსად გაგონი. ჩვენ მამაპაპაც ეს რა გადადიხა. უგონთ ხარ გასულ. გონთ ვეთ მგელიკა, გონთ. სხვაგან დაღმახარ. ცალკე. უგონთ აქ უნდა აღმახარ. ქრისტიანი საფლავზე სად გაგონილა ქისტი დამახა. არა მათ ქცავ. მაგდისა ჩემ გელიკა. მაშინ გეთამბა ვარ მოუდის ფელსურეთ. ინანებ მგელიკა ვიცოდი. ინანებ. Kurzu. Kurzu.
Kurdu. Kurdu. Замаятит, Юля, замаятит. Только на караке закрылась. Замаятит. Замаятит, что я сейчас. Вот и вот. А, уэк. Замаятит, что я. О,